შეხვით თქვენ რომ იმედის ეთერში თქვითრო არ იყოს საჭირო 12 რეკომენდაცია ამის გამოგებ. სად მოისმინეთ და თქვენ თქვენი განცხადება არსებობს. რა მე ვთქვი რომ არ იყოს საჭირო. კი არსებობს. მე ვამბობ, მე ვამბობ. არა, მე კი არა, თქვენ უნდა გადაახვეთ, მე ძალიან კარგად ვიცი რას ვლაპარაკო. თუ თქვენ აზრის გამოტანის შესაძლებლობაში გაქვთ გარკვეული პრობლემები, მაშინ სხვა რამეს უნდა მიმართოთ და სხვა რამე უნდა გააკეთოთ. საქართველოს ამას დიდი ხნის წინ იმსახურებდა, არანაირი 12 პუნქტიანი გეგმა არ იყო საჭირო.